tutaj. Proszę. Dlaczego Grysia? Do mnie doszła informacja, że wy, okazujecie, lubicie больше mnie, чем samego siebie. Prawda to? Или нет? Мы сейчас Йосеп Сталинის შეკითხვა Гриша Онияс. Йосеп Сталинის საკუთარ პიროვნებაზე მეტად გიხვართ? Ихте парадоксულად მოგეჩვენოთ. მაგრამ Сталинის გულისთვის მე ნებისმიერ დროს თავს გავწინე. Пасухи კი თუ არა? კი. ეს пасухи არის. Detektori pasuk sitkhodes didi madloba Dutas Khitladzes. Sitsue. Мец ასე მიმაჩნია ჩემს აზრს ვიტყვი რომ ყველაფერი იწება საკუთარ თავიდან. სხვა რომ გიყვარდეს ალბათ ჯერ შენი საკუთარ თავი უნდა გიყვარდეს და შემდეგ სხვა. მე ასე მწამ სამყარო. დეტექტორმა დააფიქსირა რომ თქვენი თავი უფრო მეტად გიყვართ ვიდრე სტალინი. ამიტომაც ამოვარდა სიცრუე. ძალიან წუხვა რომ 5000 ლარზე ვერავედით, მაგრამ უფრო ჩასაფრებული იყო სიცრუე. მოდით ავახსნევინოთ ფსიქოლოგს, რას ნიშნავს თქვენ მიერ ნათქვამი კი, რომელიც სინამდვილეში სიცრუეა და ამას დეტექტორი აფიქსირებს. რა ხდება ამ დროს ქვეცნობიერში? სტალინი ბატონი გრიშას ეს არის ის კულტი, ის პიროვნება, რომელიც გათანაბრებულია ყავს თავის პიროვნებასთან, რადგან რეალურად პიროვნება როგორც ასეთი და ცნობადობა ბატონი გრიშას, ანუ პიროვნება, წარმომადგენლობა მისი უკავშირდება სტალინს. შესაბამისად ეს ერთმანეთთან იმდენად ახლოს არის, რომ პასუხი მისი რაც გაჟღერდა, იყო ცნობიერიდან და იყო აბსოლუტურად მისთვის სიმართლე. თუმცა არაცნობიერი კარგად აფიქსირებს სიმართლეს ამ მხრივ. სტალინსთან ურთიერთობით დაიწყო თქვენი პიროვნების ასე ზე აღსვლა, ასე რომ ვთქვათ ხო, თქვენთვის. და შესაბამისად სტალინი მივანიჭოთ მოდი ფუნქცია მხოლოდ და სიყვარული თქვენს პიროვნებას უკავშირდება, რა თქმა უნდა. ფსიქოლოგმა აგვიხსნა თავისებურად, რა თქმა უნდა. ვეცადე რომ გასაგებია. რას ნიშნავს პიროვნების სიყვარული? რადგანაც დეტექტორმა ეს დაადასტურა ჩვენი თამაშის წესების მიხედვით, სამწუხაროდ სიცრუე ამოვარდა. კი ბატონო, ახლა თქვი ვერაფრით ვერ გაჯერებთ ესე იგი ჩემი და სტალინის დამოკიდებულებაში. მე ჩემს ცხოვრების გამონაჟურს გამონადეს, გადმოგცემთან და დაიკითხეთ და ზოგიერთ ამას იქ მიხვდებით. საჩუქრად? საჩუქრად დიახ. დიდი მადლობა, ეს არის 4 დომეული, რომელზეც იმუშავა ბატონმა გრიშა ონიანმა, წაკითხული, განცდილი და გაგონილი. დიახ, დიახ. ძიგნის სტალინის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ერთიდობებით. ასე გრიშა ონიანი, მას აქვს გარანტირებული 500 ლარი, მართალია ვერავედით 5000 ლარამდე, მაგრამ მადლობა გულწრფელობისთვის. მე გემშვიდობებით, მომავალ საბათობენ.